მოგესალმებით, მე ვარ ლუკა გაფრინდაშვილი, ფსიქოსოციალური ცენტრი, კლუბი სინერგიის ფსიქოლოგი. ჩემ ოჯახს რაც უკავშირდება არის ის, რომ ახლო ნათესავი ფაქტობრივად ოჯახის წევრი გარდამეცვალა მეორე ტალღის დროს. კონკრეტულად მე რაც ემეხება, ამ ორი წლის განმავლობაში ვიყავი სამჯერ თვითიზოლაციაში და აი ზუსტად ეს ადგილის სიმბოლურად გამოხატავს აი ამ ჩაკეტილ სივრცეს. მე ავიწერი ფაიზერის ვაქცინით, ფაქტობრივად გართულებები არ მქონია. მეორე დოზის შემდეგ მხოლოდ რამდენიმე დღე მქონდა სისუსტე. ფიზიკურ ჯანმრთელობასთან ერთად ჩემთვის ყველაზე მეტად დაცულობის განცდის მომტანი იყო ეს ყველაფერი, რომ გაცილებით შემცირებულია უკვე ჩემი დაინფიცირების რისკი და ასევე ის, რომ სხვას გადავდო და ეს იყო ჩემთვის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის წევრები არიან რისკ ჯგუფის წარმომადგენლები და შესაბამისად ძალიან გამიხარდა და ერთგვარი შვება ვიგზენი, როდესაც მეორე დოზას მოვრჩი. რასაც ვუყურებ ყოველდღიურად ინსტიტუციებს ან პიროვნებებს, ვინც რეალურად მოუწოდებენ ვაქცინაციისკენ მოსახლეობას, ეს არის ჟურნალისტები, პოლიტიკოსები, ექიმები მათ შორის. მაგრამ რასაც ხედავთ, ფაქტია, რომ ძალიან ცოტა არის რეალურად რაოდენობა ადამიანების საქართველოში, ვინც ორი დოზით აიცრა უკვე. ეს ეტყველებს იმაზე, რომ ამ მოსახლეობას საერთოდ არ აქვს ნდობა ამ ინსტიტუციების მიმართ, ამ პიროვნებების მიმართ. რა თქმა უნდა, ამაზე რეალურად უნდა მოხდეს რეაგირება პირველ რიგში ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ფაქტია, რომ უშედეგოდ ხდება, არ ხდება ვთქვათ აქტიური კამპანიის ჩატარება. იგივე მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვინც არ იცის ელემენტარული, როგორ დარეგისტრირდეს ვაქცინაციაზე და მე უშუალო დავარეგისტრირე რამდენიმე ადამიანი ხანში შესული, ხანდაზმული. თუნდაც ეს ან ის, რომ ვთქვათ ტრანსპორტირება უკვე აიგზალა ხო საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ბევრ ადამიანს ექნება პრობლემა იმისთვის, რომ მიაღწიოს პუნქტამდე ელემენტარული, სადაც შეუძლია რომ გაიგეთოს ვაქცინა. ადამიანს, რომელსაც რამდენადაც ვიცი აქვს 90% თუ მეტი არა საქართველოს მოსახლეობის ნდობა, ჩემთვის უცნაურია კიდეც თუ რატო არ მოხდა აქამდე ამ ადამიანის მიერ მხარდაჭერა ვაქცინაციის. და მე მინდა, ესე რომ ვთქვათ, ამ ვიდეო რგოლით ვთხოვო მას, რომ გამოვიდეს და ტელევიზიით მკაფიოდ, ისე რომ რაღაცა ინტერპრეტაციები არ დაჭირდეს მოსახლეობას, მკაფიოდ დაუჭიროს ხარი ვაქცინაციას. ეს არის კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. მინდა გთხოვოთ, რომ გაუფრთხილდეთ პირველ რიგში ჩვენს ჯანმრთელობას, ჩვენი ახლობების ჯანმრთელობას და ზოგადად ხანდაზმულების ჯანმრთელობას, იმიტომ რომ უკვე რა უნდა დავამატო ამასთან დაკავშირებით აღარ ვიცი, იმიტომ რომ ყოველდღიურად 60-50 ადამიანი ყოველდღიურად გარდაიცვლება და